მდინარე. აბაში არის ჩვენი ბალდის მშვენება. ნამდვილად. აბაშის მდინარის წყალით გავიზარდეთ. ყველა იმ წყალით კუთხეში იმ წყალით იყო. ქვემოთ ჩასასვლელი გზა იყო, პატარა საცალფე ხო და კოკებით, ჩემ ბავშვობაში კოკებით დავქონდა წყალი. იქედან ამოვქონდა და იმ წყალს ხმარობდით სახლში. ბებო მოიყვანდა ხოლმე ცხვრებს, ჩავრეკავდით ამას მდინარეზე. კარგად წავსვამდით საპონს, გავაკათკათებდით ამ ჩვენს ცხვრებს და ესე იგი მათ შეხედვას არაფერი არ ჯობდა და ყველაზე გასაკვირი ის იყო, რომ არ გაგვირბოდნენ ეს ცხვრები, თითქოს მათაც სიამოვნებდათ ეს ყველაფერი და თითო-თითოდ ესე დავავლებდით ხელს, ჩავიყვანდით, ასე ვერთობოდით ქვია ამას. ვიყავი, როცა მშობლებმა წამიყვანეს ხიდის ქვეშ, იქ გავიცანი პირველად აბაშა. მდინარე ესე პირველად შევეხე, აღფრთოვანებული ვიყავი, ცოტა შიშიც მქონდა. დამეხმარა თვითონ წყალი ყველაზე მეტად დამეხმარა, მაგ ცნობია რომ უსაფრთხოა და აი აქ ვარ. გელოდები, გასწავლი ყველაფერს. სადღაც 8-9 წელს ვიყავი, პირველად რო გამიშვეს ჩემ უფროს ძმასთან ერთად დამოუკიდებლად ეფშალავის საბანაოს ვეძახით, სადაც ცოტა უფროსები იკრიბებოდნენ და სულ ოცნება თქონდა, როდის წავალიქ, როდის ვნახავ. იქ რომ მივედი, პირველად გადავხდი კლდიდან და ეგეთი ემოცია არც მქონდა განცდილი, რომ ახრა მაგარი ყოფილა. ესე რომ მეთქის მე ვიყავი, თავით გადავხდი, ეს მე ვარ, რა მაგარიაო. აქ ძალიან შემიყვარდა ის ეფშალავის საბანაო და სხვაგან წასვლას ვერც განვიხილავდი.
пошел домой. Где? Ну и поезжай. Как удачи? Да. Да. Я вчера уехал. ყველა მიცის ეს რამე. ერთი სოფლის წყაროს გველეშაპი დაებადა. წყალს არ იძლეოდა. გველეშაპი უშველებელი, ულმობელი და ღონიერი იყო. თან ცეცხლს აფრქვევდა პირიდან. გაწამდა ხალხი. Yo! Eleniko! ბატონო, Salam! მობრძანდით. შეიძლება? არა შვილო, ჩვენ არაფერი არ ვიცოდით საერთოდ ამბამის შესახებ. რა კეთდებოდა ისიც არ ვიცოდით თემ. 40 წლით გაიჭირა. არა, ამის შესახებ არაფერი არა. კილომეტრ ნახევრიანი ტერიტორია რო აქვს გაიჭარებული. მთლად წაუღიათ ჩვენი ხეობა და ესა. თავიდან ბოლომდე სხვისი ყოფილა ეს სავაშა ქვემოთ. ჩვენ სად უნდა წავიდეთ? ბავშვები სად წავიყვანოთ ამ სიცხეში? ფანას ტობადან კაღუმდე არის გასხვისებული ეს ტერიტორია. ცდილობენ რომ აი თვეში ერთხელ გაბანავებთ, რაღაც ესეთ პირობები მოგცეს, მაგრამ რა თქმა უნდა, ვინც უნახეს ხალხი ამ ყველაფერს არ ემხრობიან. ყველაფერი წაუღიათ და გაუყიდიათ ჩვენი კუთხე. Madonis municipalitatis sofel baldasi მდებარე კანიონზე მომდენო 3 წლის განმავლობაში ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა. ელექტრონული აუქციონის შედეგად დაცული ტერიტორიების სააგენტოსა და კომპანია კანიონს 350 შორის 20 წლამდე ვადით ხელშეკრულება გააკეთა, თუმცა გადაწყვეტილება მეჯერე კომპანიაში ამბობენ, რომ ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელების შედეგად დამატებითი სამუშაო ადგილები შეიქმნება და ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმდება. დასაქმებული ყავს ადგილობრივები დაახლოებით 20 ადამიანი. ისუსები ასაცხოვა. ამ სტატუს ნახევარს დავიტოვებთ და კიდევ ნახევარს ავუმატ ვაკის მოლოდინო როგორც შიდა ტურისტები ასევე გარე ტურისტებიც რაოდენობას გაიხდება. ბალდის კანიონის მშენებლობას ოპტიმისტურად უყურებს ადგილობრივი მაცხოვრებლების ნაწილი. აცხადებენ, რომ კანიონის მშენებლობა დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის. ინფრასტრუქტურული სამუშაოები მინიმალურად განხორციელდება და პროექტები ევროსტანდარტების შესაბამისი იქნება. მათივე თქმით, გარემოზე მამლის ზეგავლენის თავიდან აციების მიზნით ბალდის კანიონის შექმნამდე გეოლოგიური და ჰიდროლოგიური კვლევები ჩატარდა. ჩვენ ვცდილობთ რომ მინიმალურად ჩავედოთ აკაუ ბუნებაში. სავარაუდო ადგილი დარჩება ისევე როგორც არის, გადავახსენებთ ადგილობრივებს, რომელიც იქნება მაშველები. დაცული ტერიტორიების სააგენტოს წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მარტვილის კანიონის მსგავსად ბალდაში კანიონი ადგილობრივების რეალობას უკეთესობისკენ შეცვლის. თავისთავად სისუფთავეა ყველაფერი კარგად არის ორგანიზებული. ბალდის კანიონის ტერიტორიაზე ყველაფერი კარგად არის? ყველა კარგად არის თუ რა? ვაუ! ყოჩაკ. გრანდიოზული იმედის გადაცემა. არხი, ჭეშმარიტება. მოიფინა ნათელი ყველაფერს. ძალიან უხერხულია. გრაფ, იცი რა არის? იმედი არ უნდა გქონდეს არასდროს, ცი? გაიღვიძე ბიჭო, დაგექცა ქვეყანა. რა ჭიშა? ნერვიულობს, განიცი. საუბრობ ოდნავ უკან. გრაფი ცუდა. რა უქნიათ სათავისთვის? გრაფ, ფინალის წავიდეთ? წავიდეთ ფინალზე? ამ შალავეზე ყოველთვის ყურში რაღაც ისმოდა, რომ სათავეზე ავიდეთ. სათავეს ეძახდნენ კანიონს, სადაც ჩვენი
საბოლოო გაჩერება იყო ბანაობის. და ამ სათავეზე რომ მოვხვდი 15 წელს ვიყავი, იქ ფეხი როგორც კი შევდგი, რან გაოცებული ვიყავი სილამაზით, ვერ ბედავდი წყალში ჩახტომს სევიდან კლდიდან მიყურებოდი. თვითონ მთხოვა წყალმა რო გადავხტარიყავი, გადავხტი და როგორც კი ამოვყვინთე, მივხვდი რომ სხვა ადამიანი ვარ, გავიზარდე, რაღაცა მოხდა ჩემ ცხოვრებაში, რაღაც შეიცვალა. ამის მოყოლაც რო დავიწყე მე მეგობრებთან. ყველა რაღაცნაირად მიცინოდა რა და თავიდან მეგონა ხوار დამცინიან თქვა და მე აღმოჩნდა რომ ყველა ადამიანს აქ ეტაპები აქვს და მივხვდი რამდენად ძვირფასი არის ამ სოფლისთვის და ამ სოფლის მაცხოვრებლისთვის ეს ყველაფერი. არ შეიძლება არა ვიცი კი რატო ოკუპაციო ხას და რო არის მოხუცები და იგადაგადელა კარი ჩაკეტილი და ესეან მაინტერესებს გახსნილი ხელი. ხო და ეს კარი იყო ურადიელად როგორი ჩაკეტილი იყო ერთი კარი გავაღე მეორე მხრიდან მე ბაჩო შევიდა და ძლივს რაღაცნაირად ბაჩო ისვილი რა შემეძინა ხო იცი აი ამ წყალში უნდა ვაყუმპალავო აქ წყალში უნდა ჩამოვიყო მაგათვის მინდა ესეთი ჩემი ასე უნდა ვაყუმპალავო და შენი ვახუნა და შენი არის ჩემი შვილები და ჩვენი დეშები ახლა მე გადავეშვები წყალში და თავიდან დავიბადები აუცილებლად ტურისტი აუცილებელია სოფლისთვის არა დღევანდელ ცხოვრებაში არის პრიორიტეტი როცა გზა გაქვს გასაკეთებელი ერთი გზა გაქვს მეორე გასაკეთებელი სოფელში შიდაგზები გზა გაქვს მესამე ბევრი ხიდბოგირებია გასაკეთებელი განათებებია გასაკეთებელი როგორი ახლა პრიორიტეტი არის ის რაც საჭირო იყო სოფლისთვის როცა სოფელს ეხება ჩემს სოფელში მე ვარ პირველი და აქაური ცხოვრები ეხლა რაც კეთდება, ეგ არც ქვეყანას ხმარდება, არც სოფელს და არც არის ხმარდება ვიღაც კონკრეტულ 2-3-5 ტიპს, ხო? ამიტომ ესე თუ იმით მოდიხარ, რომ მე შენ გამოვაკეთებ შენი განვითარებისთვის ამას, თუ ჩემი განვითარება გინდა, კითხე, ხო? აღმოჩნდა ესე რომ დაცული ტერიტორიები რაც იყო, თურმე ამ ტიპს რო გადაეცათ, დასაცავი აღარ გახდა. ხო. ვიღაცის გამო ეს აღარ არის ისეთი ლამაზი ისეთი საჭირო ქვეყნისთვის რომ აღარ დაგშასავ და მივეცი ტიპს სადგენდო ანუ აღარ ვიცი სადგენდო დაცული ტერიტორია ხელფასს რო ეს ტერიტორია დაიცვალა და არა განადგურდა ხო უხდი ბეტონი მიასხა სადღაც კირის მოაჯირები გაუკეთა ეს ხავსი რაც არის საუკუნოვანი რეცხავენ ბეტონს ასხამენ ეხა ჭირდება დაცვა ხო იმას რატო დგები და რატო ყიდი ვინ მოგცა ამის უფლება ჩვენ მოგეცდი იმის უფლება რომ შენ ეს დაგეცვა ჩვენ მოგეცით ჩვენი ნებით ჩვენ დაგიქირავთ როგორი ვარიანტი ხა ბოლოსკენ რა შედეგი გველოდება და როგორ უნდა მოვიქცე ანუ ნახე ამას თუ დავიცავთ ვიცავთ ყველაფერს ამას ვერ დავიცავთ ვერ ვიცავთ ვერაფერს და მაგიტო არის პრიორიტეტებში დასალაგებელი ჩაჩიოდე ანტი ეს არის ჩამოსასვლელი არა აქედან არის როლერის ბილიკის სასწრაფო აქედან როლერის სასწრაფო აქედან აი ეს ინგლისს მოვიშალეს აბეტონებიან ეხა რა ესა ხო აი დასაწყისი და აქ ჩერდება ეს როლერი კი ბატონო ბილიკი ჩერდება მან და იწყება როლერი იქიდან ზემოთ დაეშვება ქვემოთ რა ეს არის ამათი თავი ბოლო რამდენი დროსი არის შეხედა გაიგერა დაიცა ხა სტებები ისოს ვოტანი აკარია მოკლედ სუღურტები არიან რა სუღურტები არიან სუღურტები ზო ჯერ კანიონი დავიცვათ რა და მე
სალამ. მოდით, მომზადით, მოდით. რაღაც საქმე გვაქვს. შემოდით. როგორ ხარ? რა ვიცი, ვარ, ნენა, გამარჯობა. მოდით. რაო ბაჭო. კანიონის ამბავზე მოვიდეთ. მაგრამ ნარაფერი არ იცოდა, მაშინ სამწუხაროდ შეიძლება წერა ნარაფერი არ იცოდა. ეგ არის ხო, საკწერია რომ ჩვენ ამის აწევის შესახებ არავის არ გაუთხრებილა. აქ ხელმწევს ვაგებთ რომ მე შევიტანოთ სასამართლოში პეტიცია რომ აი ჩვენი ჩართულობის გარეშე მოხდა ყველაფრის გასხვისემ გაიჯარება როგორც თვითონ იძახიან 40 წლით. რა მნიშვნელობაა? ძალიან ბევრია 40 წელი. სამ მაგარი გასხვავება? შენი მდინარე და შენი სოფელი რომ დასაცავი გაგიხდება. ძალიან ძნელია. არც ვიფიქრებდი არასდროს, არ ვიცი. ხარასაც ესენი აკეთებენ, ეს არ არის სწორი. აი დავშვა წარმოიდგინე, ამ ადგილას დავიბადე, გავიზარდე, მთელი ბავშვობა თითქმის იქ მაგატარებული და ძალიან ტკბილი მოგონებები მახსენდება და ის კაცი მეუბნება რომ არ უნდა ჩახვიდე, არ შეგიძლია ჩახვიდე. არის, მეგარი. უნდა წავიდნენ აქედან, მეატონის სამუშაო, რა ვიცი, მე რა არის იქ. ახლა იმდენი ბეტონი და ის აუბედურება იქ. ველურ ბუნებაში. აგოპატიებს ბუნება ამაშია თავის საქმეთური. მე ესენი წავლენ, დავჩებით ჩვენ, ამ განადგურებული ბუნები. უნდა დაუთმოთ, არ უნდა დაუთმოთ. ჩვენი პირველი მოთხოვნა იქნება აუცილებლად რომ თავი და ეს მშენებლობა შეჩერდეს, გამოყოს სახელმწიფომ სხვადასხვა სტრუქტურებიდანაც იქნება საჭირო ხალხი და სოფლის საინიციატივო ჯგუფთან ერთად დაიწყოს ამაზე მსჯელობა. გამოვარანებით? აუცილებლად გამოვა. Dio! Bacho! Diana Bebo! რასკია, კაცო ამოსყიდვა. ეს ხალხისა, ეს ბუნება. მე აწი დიდი დრო არ მაქვს და გასული მგდებო, მაგრამ ამას არ შევეგუები. კანიონის გამოსულები ხელმოწერებს აგროვებთ, რომ სასამართლოში პეტიცია შევიტანოთ მუშაობის გასაჩერებლად. ჩვენ სოფლის ბავშვებს არაფერი არ აქვს მეტი მდინარეა და ეგ ბუნება და ეხლა ჩემი შვილიშვილები რო ჩამოვლენ ვერ იმასკნას ვერ ჩავიდეს იქანი იმაში და ეს ისეთი ადამიანები რომ არ მომხრობიან, მაგრამ მეტი გვაქვს რომ ეგენი ჩვენ ხარეს გამოვლენ ბოლოს. ხალხს სამუშაო ადგილები აქვს და გონიათ რომ დიდი ძალაა და მთავრობასთან შეყოლები არიან და მოხსნიან სამსახურებიდან. ანუ ზოგს გონია რომ უსიშოვიან და ფულის გამო ყიდიან 40 წლით ამ სოფელს და ბუნების საგანძურს და ეგეთი რაღაცა არ შეიძლება რა, ჩემთვის კი არა ნებისმიერი ამ სოფლის მაცხოვრებელისთვის. მე ეს ვფიქრობ. ფიზიკურად მოსახლეობას არც ცოდნა ქონდა და არც მზადყოფნა ქონდა იმისა, რომ ამდენი სტუმარი იყო. და აი ესე მოხდებოდა, როგორც დღეს არის, თორე ყველა წინააღმდეგი იქნებოდა, როგორც ჩვენ ახლა ბალდაში. დაჭამეს მე ერთ სასახლეები დაგვიდგეს, აი ლაპარაკით გამოცდილება მქონდა აქედან აღებული. 1% არ არსებობს იმისი, რაც მაგათმა თქვეს, ეგ მან შესრულდეს რა. ეგ ზედმეტად მარტივი რაღაცა, მარტო შესვლის პრობლემა რო იყოს ადგილას გამარჯვება. ხო. ჩივლესო? ხო, რა ეხა რაღაც გადაუღიათო და Facebook-ზე რო არ დადო. რა ვიცივლეს? რო გადაიღეს უნებართოთ. გადაიღეს შიგნით ჩვენ არაფერი არ გადაგვიზნებია. გარეთ გადავიდეთ ყველაფერი გას დაიგეთ ხელს. ნახა, მაინც. და მირეკაო ეხა დათუნხეთ ეს. მაინც არ ვიცი რა შეიძლება. სადა მიდია ბაგადადი და გადადები.
იკა დაკენი სამი კურცელი შევაღროვე 70 ხელმოწერა. Nice, brother. Go, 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 go. Ati bitte gashon. Armi vardi. Ja che c'è mio, onenu. Atsta. ვარდი მე ექსები გადაშავდენი მე ოჯახ მარტი ოჯახი იყო რა. მინდა გოლი არ გამიტა. ეს პოლიციიდან მოწია. იქ დგას პოლიცია როგორც მე გავიგე ხა თავის ტერიტორიაზე. ხარ. დარჩა. ეს პოლიციით გავიგე. ჩავით შენაკავ. როგორც მაინი. აფლება მისო კერძოდეს გადაიწყო ამას. და ჩვენები და რაღაცა მე დაკითხე. აი მათ ქუჩი რა გავაბადეთ თქვენს ხალხს. მინახე. ვერახე, წამო. კომიტეტში გაკ, მათე წამო, მალე. ბიჭო. სამი ორზე ხა. მოჭე, კაი. მათი ერთი. აი, ვიღო. ზოგს არ უნდა დახემოწერავში ამ სასამართლოს და იმის ვახსენე საჩივარში რაღაცა დედემი არ მოეწონა ზოგმა ბანკში მაქვს საქმეები და რაღაცა უაზრობის ხნიანო რამეს უკეთესია ხო ზოგი ვიღაცისგან გაფრთხილებული რამოდენი ოჯახით მამას უნდა და ხელის მოწერა მაგრამ შვილს არ უნდა და პირდაპირ უთხრა მამას რომ იმან მითხრა მაგრამ სახელი ვერ გავიგე ნახდად ვინ იყო და იმან მითხრა რომ ხელი არაფერს არ ვუაწეროთ თემბოდან გამარხილესო საყვედური მომივიდა მაგრამ მე მაინც მოაწერა საპოლოთ ჰეი თანგო ისინი ათარაში უმეტესობა მოაწერა. უმეტესობა მოაწერა. სადარა 18 წლის ხო? სადარა 18 წლის. აბა. ნუ მიყურე მასზე. იკაკო შამდე. ო ამის ასაკი მოვდაბა. და ამის იმა.
გე? ეპარტიაში დაუწყიათ სოციალურზე მინიშნები. ეხა ეპარტიაზე გადავიდა. ხო, ეხა იმათ ჩაჭირა დაუწყეს, ვინც დაინახეს, გამოვიდა და რაღაც თქვა ინფორმაცია და დაშანტაჟების და შეშინების თემები არა. ამდენ ადამიანს არის წინა წლებში მახსოვს რომ სადაც 50-მდე იყო, მაგრამ მაგის ვერ შეიძლება გავორმაგდა კიდეც რა ბოლო წლებში. ეს სქემა ხო ვიცით როგორც მუშაობს. რეცეპტს რაღაცები ჩააწყვეტეს, რომ აი მოგიხსნით და აშენებენ რა. სოციალურს თუ იღებ, მაშინ ხმის ამოღების უფლება აღარ აქვს. რა მოიღებ? აღარც ნამა. სიჩუმისთვის უხდია სინამდვილეში. და მაშინ ეს არის просто ინფორმაცია იმის რა შეაშენა. ო, რა თქმა უნდა. როგორ ეუნებიან, იცი? რაღაცამ არაფერს შუაში არ არის და სოციალური ხო ჩაგერიცხა ესე რაღაც ხო ზუსტ მოდის ეს ახსენებენ რა ეს სოციალური არსებობს. მორაზრობა. აა. პირდაპირაც ეუბნებიან რამდენსაც კიდე. ეს რა თუ ვიბრძოლოთ ხო, მაგიტო არის მნიშვნელოვანი, რომ ესე სათითაოდ არ გამოგვაცავენ ეს ადამიანები, ვინც ესე მატერიალურად ცუდ სიტუაციაში. ხვალებები დღე უკვე იცვლება სხვანაირად იწყებს. ორი ტაქტიკა და ბრძოლის ტაქტიკა შეიცვლება. მალადეც ხათულის. ერთი წინაშე უნდა იყო, ხო, მართალი, რა, კიდე მიდარი გასული. 40 წელი დინარი არცად არ იყიდება და რაღაცა მოიდგეს და რომ გაყიდეს და ვითომ იჯარა რაღაცა და აი ფულის თანოგი უნდა რაღაცა ეს ფულის თანოგი არა ქრისტიანული ეს არა ადამიანური და აი უნდა იყო უნდა აქო აქანდის უნდა გეკო შოვარნაძისთვის მე უნდა იყო ბიზინაივა შოვარ იმისთვის მაგის სააკაშვილს ეხლა უნდა აქ რომ ივანიშვილს და ამა ქართულმა კაცმა საქართველოში ყოველ ნაბიჯზე ფული რატომ უნდა იხადოს მე არ ვიცი რა მგონი ეს ქრისტიანული ადამიანი მეგეთანხმებენ ამ რაღაც მე უნდა თქვენ დაგასაქმე აბა ვისმა იყვანს ახლა ეგვიპტიდან და იმიდან ხო არ ეყავს დილას მუშებს ახლა ისევ ჩვენ უნდა არა ის არის ხო თქვენ დაგასაქმეთ უნდა გაიცან რომ გაჭირებული ხალხი ამოვიდეს და რაღაც სიამოვნება ნახავს რომ ამდენი გაჭირების და ამდენი შრომის ამდენი წვალებზე რომ მოვიდეს და რაღაცა იბანაოს და შენ კიდევ აღარ ყადაღას დაუგე ფულს დაუგე რამდენსაც გინდა იმდენ საიდანაა ეს უნდა თქვა, უნდა ყველაფერი რაც გაწუხებს უნდა თქვა, აბა. თუ არ თქვი დაისიზრება იმას? არ არის, თავრობა ის. მაინც უნდა თქვა, სულ უნდა თქვა, სულ უნდა ცადო. სულ უნდა ცადო, იმის გულისთვის რომ თავრობის იმედი არ აქვს, ხო უნდა შეწყვიტო რაღაც. Maria, vamos a ver si nos vemos más con Arkna, ik შევარდები თავით. თავით განაყოფას ისწავლე. ისწავლე თავით განაყოფა. უკეთესად ამოღან და პაცეს. ბიჭო, მე პულა დავრჩალ. ჯერა უფრო შეიძლება ადამიანმა რაღაც დაიწყოს მარტო იმიტომ რომ უყვარს. და ჩვენ ამას ვიცავთ იმიტომ რომ ამას ყოველი გვაქვს ძალიან ბევრი რაღაცა მოგვცა ამას.
არავითარ შემთხვევაში არ დავთვალოთ. ვერავინ ვერ დაგვაქვს. ვიბრძოლებთ ბოლომდე. განვითარება ბალდას კანიონის ტერიტორიების მოხდეს არჩევ გაზომა და ერთხელ გაჩენა როგორც ჩვენია განვითარების სახელმწიფოებს და ჩვენი ფაქტ გომით ანუ თავ მნიშვნელოვანი რეგულირებას და ეს ნებისმიერი სახელმწიფო Bacho, okay, estamos. მოვიდე,